იუპიტერი მშვილდოსანში საერთოდ სხვა ენერგეტიკაა, რო შეხედავთ ესეთ ტიპებს, შეიძლება იყვნენ ძალიან ოპტიმისტურები, ძალიან გახსნილები, კარგად თუ ამუშავებს ამ იუპიტერს ადამიანი, ეს არის საკმაოდ კარგი პედაგოგი, საკმაოდ სიღრმისეულად მცოდნე, ზოგადად ყველაფრის, იმიტომ რომ იუპიტერი მშვილდოსანში ძლიერია და დიდ გაფართოებას იძლევა, დიდ შესაძლებლობებს იძლევა, ადამიანებს ძალიან ამ იუპიტერით დიდი შესაძლებლობები აქვს ცხოვრებაში, რასაც ხელი არ უნდა მოკიდონ, ყველაფერი შეიძლება გამოვიდეთ ძალიან ფართოდ, ძალიან დიდად, ყველაზე ნეგატიურ შემთხვევაში თუ რუკა უწყობს ხელს, ეს არის გადაჭარბებული რისკიანობა, ცოტა ავანტიურიზმიც, ან ზედმეტი ოპტიმიზმი ყველაფერში გამოვა რა მოხდა მერე. და ხელშესახები არ ქონდეს სერიოზულად ადამიანს, ხო არაფერი. ყველაზე ისეთი გავრცელებული იუპიტერი მშვილდოსნით, ბლოგერები მაგალითად, მოგზაური ბლოგერი იყო საერთოდ. ძალიან გავს აქ იუპიტერ ტყუპს, ისინიც კომუნიკაციაში არიან. კამერა რო გიჭირავს და ლაპარაკობ, მაგრამ მშვილდოსანი იუპიტერი ეს უფრო ცოტა ისეთ ყველაფერზე ლაპარაკობს, აი, ან პოლიტიკაზე შეიძლება. სხვათა შორის რამოდენიმე ჟურნალისტს აქვს ჩვენთან იუპიტერი მშვილდოსანი, რომელიც კონკრეტულად პოლიტიკური თემებით აქტიურდებიან. გლობალური თემები არის უფრო მათთვის საინტერესო. ან ვაჭრობა უცხოეთთან მაგალითად, ან არის შინაგანი განცდა, რომ მე დიდი შესაძლებლობები მაქვს და აი გადიდება იყოს სულ სურვილი შინაგანად, რომ ისიც მინდა, ესეც მინდა ვისწავლო, ისიც გავაკეთო და აირიოს საბოლოოდ ადამიანი, რომ რაღაც აი ერთი მიმართულებით რომ ვერ გაფართოვდეს, იმიტომ რომ მშვილდოსანი ეს არის ერთი მიმართულება, რომელიცშიც მაგარი უნდა იყოს ადამიანმა. შეიძლება ეს იუპიტერი მესამე სახლში ხვდება და იქ უკვე იუპიტერი იცვლის თავს, ხო? მესამე სახლი არის რომ ინფორმაციები ისიც მაგალითად. და აქ იყოს დიდი რაღაცა მასშტაბური ბევრი მიმართულებით. ამიტომ გეუბნებით პირად რუკას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მეცხრე სახლში როცა არის იუპიტერი უფრო მოგზაურობებში მართლებთ, ან ლექტორები შეიძლება გახდნენ, ან პედაგოგები გახდნენ, ან პოლიტიკურ სფეროშიც იყვნენ ზოგადად ხო გეუბნებით მშვილდოსანი ეს პოლიტიკა, მოგზაურობა, ლექტორობა, ან ბლოგერობა. აი ეს სფეროები არის დიდი შესაძლებლობებით და სულ მუდმივად რომ ოპტიმიზმი ქონდეს ადამიანს, ხო რომ აი მე ვთვლი ჩემ თავს იღბლიანად. აი ეს განცდა სულ აქვს ხოლმე იუპიტერ მშვილდოსნებს, რაც არ უნდა არ იყოს ეგრე მომენტებში. მაინც რაღაცა ხდება ისეთი, რომ უმართლებთ. აი სადღაც თუ გაიჭედებიან, მოულოდნელად არსაიდან შეიძლება იღბალი გაჩნდეს. ეს არის ძლიერი იუპიტერის მანიშნებელი, ხო რომ მაინც რაც არ უნდა დაზიანებული იყოს, მაგალითად იყოს მაინც იღბალი. ამის ხარჯზე, ოპტიმიზმის ხარჯზე გაძრონენ რაღაცებში, ესე რომ თქვა.